გამარჯობა მეგობრებო, კენდიდა რა არის? თუ იცი? ეგეც კენდიდა არის, ეგეც კენდიდა, ეგეც. ეს არის სოკოვანი, ანუ ბაქტერია, ერთ-ერთი ბაქტერია, რომელიც ყველა ადამიანის ორგანიზმში არის. ცოტა რაოდენობით ყველაც აქვს. შიგნით პირში, საწმელის გზაში, ნაწლავებში. მაგრამ როცა ეს იზრდება, ეს რო იზრდება, მაშინ გიჩვენება ესე. შეიძლება ფეხზე სოკო გამოჩნდე, ენა გათეთრდე, ენა ფსორიოზის ფორმაშიც შეიძლება გამოჩნდე, ბევრი ფორმაშიც გამოდის გარეთ. კარგი ბაქტერიები წავა ქვევით და ეს ცუდი ბაქტერია რო არის, კენდიდა რომელიც ეძახიან, ეს როცა იქნება ზევით, გამოჩნდება გარეთ, აი ამ ფორმით. და ეს სოკოვანი დაავადება მეგობრებო ზედმეტი ტუტე გარშემოში იზრდება. ამათ უყვარს ზედმეტი ტუტე გარშემო. და ეს ზედმეტი ტუტე გარშემო ბევრი შემთხვევაში არის ადამიანის იმ სიტუაციაში. ერთ-ერთი არის, როცა ხალი არის ბეხძიმე. ადამიანი როცა იგებს ანტიბიოტიკები, მაგრამ ზოგი ადამიანი ფიქრობს, მე ცხოვრებაში არ დამილევია ანტიბიოტიკი, საიდან? ნახე მეგობრებო, თქვენ რო ჭამს ხორცი, ქათმის ხორცი, გინდა საქონელის ხორცი, გინდა ღორის ხორცი, იქ სადაც ესენი იზრდებიან, ესენი რო არ დავადდე, მაგისთვის იყენებენ ანტიბიოტიკის წამლები. მსოფლიოში საერთოდ წამალი რამდენიც იკიდება ანტიბიოტიკი, 20% მარტო ადამიანისთვისა გაკეთებული. დანარჩენი 80% მარტო ქათმებისთვის, ღორებისთვის და რომელიც იჭმება ადამიანს ამს ხორცი, იმ ხორცისთვისა გაკეთებული. ერთად როცა ცხოვრობენ ცხოველები, რომელიც ადამიანი ჭამს, გინდა აღზრო, ხაღორი, არა აქ მშენლობა, აუცილებლად ბევრინაირი ბაქტერიის კონტაქტში მოდიან. ხოდა რო არ დავატდე ეს, და ბიზნესი არ დავარდე, წინასწარ უყენებენ ბევრინაირი ანტიბიოტიკები. და ის სიცხლში, რომელიც ანტიბიოტიკი არის, ადამიანი იმაგის ხორცი რო ჭამს, გინდა თუ არ გინდა, ჩათვალე რო ჭამს ბევრი ანტიბიოტიკი. ხანდახან თუ სიამცირით, მეგობრებო, ბევრი ეგეთი დავადება ადამიანს დავადდება, ექიმი აძლევს ანტიბიოტიკი, მაგრამ ბევრი ანტიბიოტიკი დალევის მერეც ისევ ესე ცუდათა. ანუ ანტიბიოტიკი არ მუშაობს. იმიტომ იმ ადამიანს პირდაპირ კი არა ისე, ან ხორცი, ან ეგეთი, შეიძლება ეგეთი ზროქის რძე აქვს დალეული მთელი ცხოვრება, რომელიც ანტიბიოტიკით არის გაზრდილი. ხოდა ვერ მიხვდები როდის ჭამე ეს ანტიბიოტიკი. და მერე გახდება ადამიანი რეზისტენტი ანტიბიოტიკის. თუ გინდა დალი ანტიბიოტიკი არ მოხმედებ. იმიტომ იმდენი მიეჩვია ორგანიზმა იმ ანტიბიოტიკს, რო ეს პირდაპირ დალეული ანტიბიოტიკი აღარ მუშაობს. რა სიმპტომია, რო კენდიდა უფრო მეტი, ანუ გაზრდილია კენდიდა სოკო ორგანიზმში, მაგის სიმპტომები რა არის მეგობრებო? შაქრის ჭამის შეტევა. იმიტომ მაგის საწმელი ეს არის. მაგალი შაქრის ჭამა, სუ დაგლილი ხარ, ვეგენალური ქავილი, ან ბიჭებსი შეიძლება სასქეს ორგანოების ქავილი, ინფექცია მეგობრებო, შაშარდი გზის ინფექციები, კანის პრობლემები, ფსორიოზი და დერმატიტი, იქრცელება ხანი. ეს არის სიმპტომები, რომ კენდიდა გაზრდილია. იმას სჭირდება ეხლა კურნალობა. მაგრამ კურნალობისთვის წამალი არ არსებობს. წამალი ამ შემთხვევაში არ მუშაობს. მაგისთვის პატარა შეცვლება ჭამაში და არსებობს სახში ორი რაღაცა, რომელიც მიგების მერე ეს ჯერ ერთი იკურნალება და მეორე არადროს არ დაბრუნდება ეს კენდიდის დაავადება. პირველ რიგში მეგობრებო, ჩვენი კარგი ბაქტერიასთვის ჭირდება პრობაიოტიკ საჭმელები. ფერმენტირების მერე რომელი საჭმელი კეთდება? იოგურტი, კეფირი, ბანკებში რო ადრე
აკეთებენ, ეხლაც აკეთებენ ზოგი კომპოსტო, მჟავე კომპოსტო მეგობრებო, მჟავე კიტრი, მაწონი, ძმარი, ეს არის ჩვენი კარგი ბაქტერიის საწმელი. Კარგი ბაქტერი როცა წავა ზევით, ეს კანდიდა თვითონ წავა ქვევით. ეს იყო პირველი. Tu ara gak shashvaleba ro es saqmeli ro melis ekhla davitvalet ro chamot ikideba probiotikebi kapsulit formit igits bunebrivia sadas shedis milionobit kargi bakteria megobrevo probiotik sejakian shegidelia ikido da chamot tu zalian gachukhet es candidis problema magram megirchevs mains bunebrivat siastore tkhveni ეს მაგალი შაქრიანი პროდუქტი რო ჭამს, მაგალი შაქრიანი პროდუქტი არა ჭამო, მოუმატეთ ეს პრობიოტიკ საჭმელები და დაალაგდება პრობლემა. Და მაგის მთავარი მკურნალობა თუ გაგიგია მეგობრებო, ორიგანო. ორიგანო არის ერთ ბალახი, რომელიც ფიცას გაკეთების დროს ზევიდან იღება. ორიგანო. ორიგანოს ეთერზეთი. თქვენ შეგიძლია ეთერზეთი იყიდოთ. იყიდება ეთერზეთი, ორიგანო, მაგას ყოველდღე 1-4-5 წვეთი თბილ წყალში რო დალიო. ეგ არის მაგისი მთავარი ინგრედიენტი, ანუ ორიგანოს ზეთით შეიძლება მაგის მკურნალობა. არ უყვარს კენდიდას და ნებისმიერი სოკოს. თუ გაქვს სხვა ადგილებზე, გინდა ჩხილებზე, პეხებზე, მაშინას ორიგანო წვეთები ჩადე იმ წყალში და დატოვე იმ ადგილას, რას ადგილასაც არის სოკოვანი და დავადება, კენდიდა მეგობრებო. მაგრამ პირდაპირ კანის კონტაქტზე არ უნდა შევიდე ორიგანოს ზეთი, იმიტომ არის ძალიან ძლიერი და წვა. წვა იქნება ყოველთვის შეეძალოთ წყალში 4-5 წვეთი წყალში და მერე იმ ადგილზე, სადაც გაქვს პრობლემა. Magram, tu enaze gakhes problema, tkhuen qoveldge qbilebis gakhekhebis dros an tsin an mere shegizlia kokos zetit. Erti kozi kokos zeti gaatskhele ro dalpeba magit gamoavlet pirshi. Daakhlobit 4-5 tutsi datove pirsi khanaket khanekit khanekit gamoavlet da mere შო დაიბანეთ მერე პირი თბილი წყლით. ეს აქ ამ ადგილებზე რო არის ეს სოკოვანი დაავადება, ან ეგეთი თეთრი ენა, ეს გასტორდება დაახლოებით 15-20 დღეში მეგობრებო. იმედია მოგეწონა ვიდეო, გააზიარეთ მეგობრებში, ინფორმაცია ყველამ უნდა იცოდე, რომ წამალი ყველაფერში არ არის საჭირო. საქლის პირობებში უნდა ცადო. ეს არის ეგეთი დაავადებები, რომელიც ჩვენი ცხოვრების წესიდან მოდის, რომელიც ჩვენ გავასწორეთ მარტო ცხოვრების წესით, შეცვლით კარგად და ზამთრად.